ძალიან კარგად ვითამაშეთ. ვამაყო ძალიან ჩემი გუნდით, იმიტომ რომ ყველა თითეულმა თავიანთი საქმე ძალიან მაგრა გააკეთეს და დღეს მე ვიყავ იღლიანი, რომ ის ორი მომენტი რომელიც დავასრულე მე შემეკნა და უბედნიერესი ვარ და გუშინადგურებას ძალიან დიდ მადლობას გადავხდი, იმიტომ რომ ძალიან სწორ მომენტებში ძალიან სწორი ენერგია და მოხდინოდიო და მათგან და ვთხოვრო 26-ით იგივე გამამეო. ჩვენ წინააღმდეგ დინამოს არენაზე თამაში, ალბათ არც მე არ მესიამოვნება ჩემი ესეთ ნაკრების წინააღმდეგ თამაში. ძალიან მაგარ გარემოს ქვიან, ძალიან დიდ მუხცაძლევენ გუნდს და ძალიან მაგარ ემოციებს გვაძლევენ და იქ მოწინააღმდეგე გუნდს რაღაცა ცოტა ეშინიათ ჩვენ წინააღმდეგ თამაში და დღეს ძალიან მაგრა მოახერხეს ეს ჩვენ მოწინააღმდეგე გუნდის რაღაცა დაბნევა.